ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა მედიას უახლესი საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები წარუდგინა. კვლევის თემაა საზოგადოების განწყობა საქართველოში NDIS კვლევის საველე სამუშაოები საქართველოს მასშტაბით 4 ივნისიდან 22 ივნისის პერიოდში 6299 პირის ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე ჩატარდა. როდურია საზოგადოების განწყობა ქვეყანაში კვლევის შედეგებზე თამთა სანიკიძე ისაუბრებს. თამთა, გამარჯობათ, გისმენთ. დიახალ გამოკითხვის შედეგები ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი. სულ გამოკითხული არის 6299 ადამიანი. ეს არის პირისპირ ინტერვიუ. კავკასიის კვლევების რესურს ცენტრმა ჩაატარა NDIS დაკვეთით ეს კვლევა. ძალიან ბევრი შეკითხვა დაუსვეს 4-დან 22 ივნისამდე გამოკითხულ ადამიანებს, უშუალო და გამოკვლევის ავტორებმა, თუმცა მე მხოლოდ რამდენიმე კითხვას და მათზე წარმოდგენილ შედეგებს გაგაცნობთ. მაგალითად, ყველაზე მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხებად საქართველოში ივნისის მაჩვენებლით ისევ რჩება სამუშაო ადგილები, ტერიტორიული მთლიანობა და ხელმისაწვდომი ჯანდაცვა. კითხვაზე 2008 წლის იანვართან შედარებით როგორ შეიცვალა მდგომარეობა საქართველოში, შემდეგ საკითხებზე 67% გამოკითხულების ფიქრობს, რომ ფასების ზრდასთან, ინფლაციასთან დაკავშირებით მდგომარეობა არის მკვეთრად გაუარესებული. 41% ფიქრობს, რომ სიღარიბესთან დაკავშირებით მდგომარეობა ასევე არის გაუარესებული. 46% კი მიიჩნევს, რომ ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით სიტუაცია 2008 წელთან შედარებით ახლა 2012 წელს არის გაუარესებული. კითხვაზე თვლით თუ არა თავს დასაქმებულად გამოკითხულთა 79% ამბობს, რომ არ თვლის თავს დასაქმებულად, 30% კი კითხვაზე დადებითად პასუხობს. არის თუ არა საქართველოში ამჟამად დემოკრატია? გამოკითხულთა 38% ამბობს, რომ ქვეყანაში არის დემოკრატია, თუმცა არა ამ კითხვაზე პასუხობს ივნისის მდგომარეობით 43% ფიქრობს, რომ დღეს ქვეყანაში დემოკრატია არ არის. კითხვაზე რა არის სამი უმთავრესი დაბრკოლება იმისათვის, რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩატარდეს, საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს საქართველოში? 22% ფიქრობს, რომ ამომრჩეველთა მოსყიდვა, 19% მიიჩნევს, რომ ამომრჩეველთა სიებთან დაკავშირებული პრობლემები და მესამე საარჩევნო ყუთებში ზედმეტი ბიულეტენების ჩაყრა. ამ კითხვას გამოკითხულთა 15% პასუხობს. ეთანხმებით თუ არა ბიძინა ივანიშვილისთვის საქართველოს მოქალაქეობის ჩამორთმევას? არ ვეთანხმები ამ კითხვას პასუხი გასცა გამოკითხულთა 71%, 8% კი ამ გადაწყვეტილებას ეთანხმება. თუ ივანიშვილი ვერ მიიღებს საქართველოს მოქალაქეობას, უნდა მიენიჭოს თუ არა მას უფლება გამონაკლისის სახით მიიღოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა? 45% ფიქრობს, რომ უნდა მიენიჭოს მას ეს უფლება, 17% ფიქრობს, რომ არა. გარდა ამისა, კიდევ ერთი იყო კითხვა დასმული გამოკითხვის დროს, გაჟღერდა ბოლო დროს მედიაში მოსაზრება იმის შესახებ, რომ შესაძლოა მიხეილ სააკაშვილმა დაიკავოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. როგორ აფასებთ აი ამ მოსაზრებას? როგორც გამოკითხულთა 36% აცხადებს ისინი ამ იდეას არ მიესალმებიან, 33% კი ამბობს, რომ ამ იდეას ისინი ეთანხმებიან. ხვალ რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, მიიღებდით თუ არა მონაწილეობას? ამ კითხვაზე გამოკითხულთა 75% ამბობს, რომ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, უარყოფითად მხოლოდ 25% პასუხობს. და ახლა მედიაზე იყო ცალკე თვითონ გამოკითხვის ცალკე ნაწილი დათმობილი. თქვენი აზრით, ძირითადად ვის ინტერესებს გამოხატავს გადაცემები პოლიტიკასა და მიმდინარე მოვლენების შესახებ? შემდეგ სატელევიზიო არხებზე რუსთავი 2, იმედი პირველი არხი, გამოკითხულთა დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს არხები მთავრობის ინტერესებს გამოხატავენ. რაც შეეხება მაესტროს, აჭარა კავკასია, მეორე არხი რეალ ტივი, მეცხრე არხი პირველი კავკასიური რეგიონ ტივი, ამაზე გამოკითხულთა უმრავლესობა აძლევს ერთ პასუხს: არ ვიცი, იმ მოტივით, რომ ისინი საერთოდ ვერ ახერხებენ ამ არხებს უყურონ. აი ასეთი არის გამოკითხვის ძირითადი შედეგები. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ NDIS ქართული ოფისის ხელმძღვანელი ის კომენტარი, რომელიც აცხადებს, რომ თებერვალთან შედარებით ეს გამოკვლევა უფრო ნაკლებად პოზიტიური არის. Now when we look at this slide, it is important to keep in mind that when you talk about these issues, those which are net positive are those which are more positive than the same or negative. Net negative is more negative than the same or positive. როდესაც საუბრობთ ცვლილებაზე იანვრის შემდეგ, როგორ შეიცვალა მდგომარეობა საქართველოს შემდეგ საკითხებთან მიმართებაში, როდესაც ვამბობთ, რომ მდგომარეობა პოზიტივისკენ შეიცვალა, აქ გულისხმობთ, რომ იგივე დარჩა კატეგორია და ნეგატიური გაუარესდა კატეგორიის ჯამი არ აღემატება პოზიტივის ჯამს. იგივენაირად, როდესაც ვამბობთ, რომ ნეგატიურია, ნიშნავს იმას, რომ ნეგატივის პროცენტული მაჩვენებელი აღემატება პოზიტივისა და არ შეცვლეს მაჩვენებელს ჯამს. Where there is more positive than negative, the only issues in which there are net negative are rising prices and inflation and relations with Russia,
The only issues that are net positive are pensions and corruption. ასე რომ, როდესაც ვამბობთ, რომ სიტუაცია გაუარესდა, შემდეგ საკითხებთან მიმართებაში, მართალია, ზოგიერთ კატეგორიაში უფრო მეტი ნეგატიური მაჩვენებელია ვიდრე პოზიტიური, თუმცა როგორც თქვით, აბსოლუტურად პოზიტივი და ნეგატივის შემთხვევაში, ნეგატივი გაუარესებულია მდგომარეობა ფასების ზრდასთან და ინფლაციასთან დაკავშირებით, ასევე რუსეთთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, ხოლო გაუმჯობესება არის პენსიებთან და კორუფციასთან დაკავშირებით. დღეს პრესკონფერენციაზე ძალიან ბევრმა ჟურნალისტმა დაუსვა ლუის ნავარო შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ საერთოდ რატომ არ კითხეს გამოკითხულებს კონტროლის პალატისა და მის მიერ მიღებული ბოლოდროინდელი გადაწყვეტილებების შესახებ, აქ იგულისხმება დაჯარიმებები, დაკადაღებები და ასე შემდეგ. როგორც ნავარო აცხადებს, იმ პერიოდში, როდესაც ისინი ფოკუს ჯგუფებთან მუშაობდნენ იმისათვის, რომ გამოკითხული ადამიანებისთვის დასასმელი შეკითხვები შეედგინათ, ამ დროს ასე გააქტიურებული არ იყო და მაშინ მოსახლეობის უმრავლესობამ არ იცოდა უბრალოდ კონტროლის პალატის მიმდინარე ქმედებები დებების შესახებ და ამიტომ ვერ მოხდა კონტროლის პალატასთან დაკავშირებული შეკითხვა აი ამ ბოლო გამოკითხვაში. თუმცა როგორც ლუის ნავარო აცხადებს, მომდევნო კლევაში, რომელიც საპარლამენტო არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე გამოქვეყნდება, აქ იგივე კონტროლის პალატასთან დაკავშირებულ მოვლენებზე, აგრეთვე ეგრეთ წოდებულ მასკერსა და იგივე გლობალ ტივისთან დაკავშირებულ მოვლენებზე კითხვები აუცილებლად იქნება. და კიდევ ერთი დავაზუსტებ, რომ მათ შეხება თვითონ უშუალოდ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ გამოკითხვას და პოლიტიკური პარტიების რეიტინგებს, როგორც ნავარო აცხადებს, ეს შედეგები უკვე მომდევნო კვირას გახდება ცნობილი. სოფო, დიდი მადლობა ნდეს კვლევის შედეგებზე. თამთა სანიტიძე საუბრობდა.